გამარჯობა. ეთერშია გადაცემა აფხაზეთის ზურათორიასთან ერთად. გილოცავ ჩობა ახალ წელს. შობას მოგილოცავთო ალილოდა ალილოდა მინდა რომ საქართველოს მიულოცო ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაული ეს არის უდი დღესასწაული როდესაც ღმერთმა მიიღო ადამიანური ბუნება ეს ისე დიდებული საიდუმლოა რომ ამ დროს ყოვლადწმინდა სამება ივანებს ადამიანის გულში აი ამ საიდუმლოს აღსრულებით უფალი მოვიდა სოფლად, რათა ყველა ადამიანი ენუგეშებინა, რათა ადამიანს საკუთარი თავისუფალი ნება გონიერებით გამოეყენებინა და ენუგეშებინა ყველა ის ადამიანი, რომელიც არის განსასწრებაში ნამყოფი. როდესაც ჩვენ ალილოს დღესასწაულზე ვსაუბრობთ, ეკლესია სურს რომ არა მხოლოდ გაგვახსენოს, არამედ მონაწილე გავხადოს აი ამ ქრისტეშობის დღესასწაულის, ყველას გილოცავ და ყველა მივიდეთ და მიულოცოთ ერთმანეთს ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაული და ძალიან მალე სოხუმში, ცხინვალში გვეწიროს და ჩვენ აფხაზ და ოზბებთან აგვედგინოს ის ურთიერთობა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ყოველ ჩვენთაგანს ჰქონდა. ძვირფასო, ჩემო თანამემამულენო, ჩემო საყვარელო დევნილებო, მინდა მოგილოცოთ შობის ბრწყინვალე დღესასწაული. აქ თბილისის მთავარ მოედანზე შეიკრება საქართველოს თითქმის ყველა კუთხის მოსახლეობა და მათ შორის ჩვენი დევნილები, ბავშვები. მინდა მოგილოცოთ ეს დღე. ის ტრადიციული დღესასწაული, რომელიც საქართველოში რამდენიმე საუკუნეა ცოცხლობს, ამის მონაწილენი ჩვენ ტრადიციულად გავხდით უკვე და მე რამდენი წელია აი ჩვენს ახალგაზრდებთან ერთად, მთავრობის წევრებთან, უმაღლესი საბჭოს წევრებთან მოვდივართ ამ მოედანზე და ვღებულობთ მონაწილეობას ამ მშვენიერ ღონისძიებაში. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც იმედით გვიყურებს, ვინც გვაიმედებს, ვინც იბრძვის ჩვენი დასაბრუნებლად ჩვენ მსოფლიურ კუთხეში, ვინც იბრძვის ამ ქვეყნის ბედნიერებისათვის. მინდა ქართველებს, აფხაზებს, რომლებიც დღეს ენგურგაღმა არიან, მოგილოცოთ მერთმა ქნას, რომ შეგვაძლებინოს, გადავლახოთ ეს წინააღმდეგობები, გადავლახოთ ერთმანეთისადმი მიუსვლელობა და ვიდგეთ იქ, სადაც შეიძლება ხიდის აშენება, ერთმანეთის გულებისადმი მიმავალი ხიდების. ღმერთმა დაგლოცოთ. აფხაზეთის სულიერების და კულტურის ცენტრი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასთან ერთად ტრადიციულად მრავალი წელია მონაწილეობს ალილოს საშობაო მსვლელობაში. ყველას გილოცავთ ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაულს, ქრისტეს მადლი და ძალა ფარავდეს მთელ საქართველოს. მომავალ წელს ალილოს სადღესასწაულო მსვლელობა გაერთიანებულ საქართველოში გვიზეიმოს. ახალ წელს გილოცავ ახალ წელს. მინდა რომ მთელ საქართველოს მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული, განსაკუთრებით კი ჩვენს პატრიარქს ილია მეორეს. მე ბედნიერი ვარ, რომ ამ მრავალსაუკუნოვანი ტრადიციის მონაწილე ვარ და ჩემი სკოლის დახმარებით უკვე მესამე წელია, რომ აქ ვიღებ მონაწილეობას. მე ვარ აფხაზეთიდან დევნილი. მე პირველად ვიღებ მონაწილეობას ალილოს მსვლელობაში და ამიტომ ძალიან მიხარია. გილოცავ შობა ახალ წელს. გილოცავ შობას. გილოცავ ახალ წელს. გილოცავ შობა ახალ წელს. გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს, გვერდმა მრავალი საკასრო, სიხარულით, სიყვარულით, დოვლათით, ბარაკით და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს და ბედნიერება გქონდეს ყველას სახლში. გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. შობას მოგილოცავთო ალილოდა ალილოდა 25 დეკემბერსა ქრისტე იშვა
ულოცავ სრულიად საქართველოს შობის წყინვალე დღესასწაულს დღეს მივიღეთ ალილოს ღონისძიებაში მონაწილეობა ძალიან კარგი გზნობა და კიდევ ერთხელ ულოცავ ყველა შობის დღესასწაულს და ვისურვებ ძალიან ბევრ სიყვარულს, ბევრ სიკეთეს 2017 წელს. აფხაზებსაც, ოსებსაც, ვინც ცხოვრობს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში, ყველას ულოცავ, დროებითია ყველაფერი, ჩვენი დაშორება, პოლიტიკური განსხვავებები გვაქვს, მაგრამ მთავარია, რომ ჩვენ შვილებს ერთმანეთი უნდა უყვარდეთ და არ დაუშვან ერთმანეთის მიმართ აგრესია. ამით ვცოცხლობთ მშობლების თაობა და ვფიქრობ, ყველაფერი ეს ჩვენი ლოცვა ახდება. დღეს ლოცვას განსაკუთრებული მადლი აქვს. მშვიდობით შევერთდეთ და მშვიდობით დავასრულოთ ეს კონფლიქტი დაპირისპირება და ცუდი სიზმარივით მოგვაგონდეს. ყოველწლიურად ჩვენ მთელი ოჯახი მოვდივართ ალილოზე, ვიკრიბებით, ორმაგად ბედნიერები ვართ ამ დღესასწაულზე ყოველთვის. გილოცავთ სრულიად საქართველოს მრავალს დაესწარით შობა ახალ წელს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. თითოეული ჩვენთაგანის გულებში იშვას ქრისტე. გილოცავთ ყველა შობა ახალ წელს. მე 6 წლის გავხდი 1 იანვარში. სრულიად საქართველოს გილოცავთ შობა ახალ წელს და მე მინდა მოვულოცო ჩემს აფხაზეთს აქედან. ხვავი, ბარაკა, წინსვლა და ბედნიერების წელი ყოფილიყოს. ალექსანდრე, მიულოცე შობა ახალი წელი. გაიხარეთ, გამრავლდით. სრულიად საქართველო. ერო იხარე. Christe ishva Bethlehemshi nao. ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს ამ დიდი სიხარულისა და ბედნიერების დღეებს. შობასთან არის დაკავშირებული ადამიანთა იმედი. იმედი უკეთეს მომავალზე, რამე თუ ქვეყნიერებას მოევლინა განხორციელებული ღმერთი, რომელმაც ჭეშმარიტი ბედნიერება მოანიჭა კაცობრიობას. ეს ბედნიერება არის ადამიანის და ღმერთის თანაარსებობა. ეს ბედნიერება არის ბოროტების, სიძულვილის, შურის, მტრობის გარეშე ცხოვრება. ეს ბედნიერება არის ერთმანეთზე ზრუნვა, ერთმანეთისთვის კეთილის ქმნა. ამისათვის არის მოწოდებული ადამიანი და აი ამ ბედნიერების მომტანი არის ჩვენთვის მაცხოვარი. და ამიტომაც ამ დღეების სიხარული, ეს არის სიხარული ზუსტად დაკავშირებული ქრისტეს მცნებებთან, ქრისტეს სიტყვასთან, ღვთის და მოყვასის სიყვარულთან. და ჩვენ რა თქმა უნდა იმედით გავყურებთ მომავალს. წუთის ოფელში ყოველთვის განსაცდელი იყო და იქნება სამწუხაროდ. ესეც ჩვენი ბუნების, კაცობრი위 ბუნების დაცემულობიდან მომდინარეობს და ამ დაცემულობის გამოსწორება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეში. ამიტომაც გვჭირდება ჩვენ ქრისტესთან ერთად ყოფნა, რომ ვიყვეთ უკეთესები, რომ ვიყვეთ ჭეშმარიტად ბედნიერები. და სრული უფლება გვაქვს ჩვენ იმედისა, რომ დაიძლევა ყოველივე ბოროტი, დაიძლევა ამ წუთის ოფლის საცდური, დაიძლევა მტრობა და შური და ჩვენ ერთმანეთს გაუსწორებთ მზერას უკვე სიყვარულით და ურთიერთ გაგებით და ურთიერთ ჭირისუფლობით. მზერას გაუსწორეთ არა მხოლოდ ჩვენს საყვარელ და ახლობელ ადამიანს,
არამედ ის, ვინც დღეს მტრად მიგვაჩნია, ან ვისაც ჩვენ მივაჩნევთ მტრად. რამე თუ მასშიც იქნება ანალოგიური სულისკვეთება და იმისათვის რომ დაიბადოს ანალოგიური სულისკვეთება, ჩვენში უნდა იყოს ეს სულისკვეთება უპირველეს ყოვლისა, არა თუ დაბადებული მხოლოდ, არამედ გამტკიცებული და ამ სულისკვეთებით უნდა მოძრაობდეთ ჩვენ. და უკვე ამის შემდგომ ის დაიბადება იმაში, ვინც არ არის ჩვენი მოყვარე დღეს. და შეიცვლება მისი განწყობაც და აი ასეთ საფუძველზე ჩვენ შევძლებთ ერთმანეთთან ურთიერთობას ისე რომ დაგვავიწყდება ჩვენი გულის ტკივილით, მიყენებული ერთმანეთისათვის და შევძლებთ მშვიდობიანად თანაცხოვრებას. აი ეს ძალისხმევა გვჭირდება ჩვენ ყველას, ქართველს, აფხაზს, ოს, სხვა ერს, ვინც საქართველოში ცხოვრობს დღეს და ან ვინც ცხოვრობდა და წასულია, მაგრამ საქართველო მისთვის დარჩა მშობლიურ მიწაწყლად და მას სურს, რომ ჩვენ ყველამ ერთად კვლავ სიხარული და მშვიდობიანად ვიცხოვრობთ ამ მიწაწყალზე. კიდევ ერთხელ გულითა და ულოცავ ამ დღესასწაულს ჩვენი ქვეყნის საქართველოს მკვიდრთ. ულოცავთ ჩემი მშობლიური ქალაქის სოხუმის მკვიდრთ, ჩემი მშობლიური კუთხის, აფხაზეთის მკვიდრთ. ულოცავთ ცხინვალის და ცხინვალის რეგიონის მკვიდრთ და ვუსურებთ, რომ მათ ოჯახებში იყოს სიხარული, ოჯახებში იყოს მშვიდობა, ურთიერთ პატივისცემა და ღვთის მადლი და წყალობა. ამინ. გასული კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების საინფორმაციო გამოშვება. წინა საახალწლო დღეებში დევნილი მოსახლეობისთვის საქველმოქმედო აქცია გაიმართა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით, ქალაქ თბილისის მერიისა და ტერაბანკის ფინანსური მხარდაჭერით მოძრაობა ვიზრუნოთ ერთმანეთზე ფარგლებში სოციალურად დაუცველ 550 დევნილ ოჯახს საახალწლო ნობათი გადაეცა. აფხაზეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმა იძულებით გადაადგილებულ პირებს შობა ახალი წლის დღესასწაული მიულოცეს და სხვადასხვა პროდუქტი გადასცეს. აქცია წელს მეხუთედ გაიმართა და მისი მიზანი ადამიანებისადმი თანადგომა და საქართველოში მოხალისეობის კულტურის დანერგვაა. ღონისძიებაში ჩართულნი იყვნენ ქალაქ თბილისის მერია, ადგილობრივი ბიზნეს ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, კერძო პირები და მოხალისეები. პირველი ღონისძიება ჩავატარეთ ჩვენ 2013 წელს, იმის მერე ძალიან ინტენსიურად, ძალიან ნაყოფიერად ხორციელდება. წელს ჩვენ მთავრობის ხელშეწყობით მერიის სერიოზული აქტიურობით და მხარდაჭერით, ტერაბანკის მხარდაჭერით მოხერხდა 530 ოჯახისათვის საახალწლო ნობათის დარიგება. ეს არის ის ყურადღება, რომელსაც აფხაზეთის მთავრობა ამჯერად ქალაქის მერიასთან და მის მეგობარ სტრუქტურებთან ერთად აწყობს. გავრცელდება ეს სამეგრელოს რეგიონში. გაგვიხარდა ეს ყველაფერი და მადლობა ყველას და ყველას ულოცავ შობა ახალწელს. გაიხარეთ ყველა. მრავალ დაესწრეთ კარგად და ბედნიერად. გილოცავ ახალწელს, ოფიციალურ სიკეთის სიხარული საქართველოს განვითარების მომტანი ეს დიდი მხარდაჭერა, სულიერი მხარდაჭერა. და დიდი მადლობა ვინც ეს ჩაიფიქრა იმათ. ძალიან კმაყოფილი ვარ და ოჯახისთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მრავალშვილიანები ვარ და გვჭირდება რაღაც მადლობა მთავრობას. ეს არის დაიმედება, რომ ხვალინდელი დღე კარგი იქნება. აუცილებელია ეს. ყურადღება არის ეს, აუცილებლად ყურადღება საჭიროებს, იმიტომ რომ დაჩაგრული ხალხი უჭირთ ხალხსა და ეს სტიმულის მომცემი ორგანიზაცია და მადლობა ორგანიზატორებს ყველას. ასე უნდა გაგრძელდეს. ყველას გილოცავთ, მრავალი გაგრძელებოდეს, მრავალი წელი და ცდილობთ ყოფილიყავით შემოგარგება. მადლობის მეტი არაფერი მეტყვის. 93 წლიდან გადმოსული ვარ. შარშან მოგწეს 14 იანვარს ბინა. ჩემშილებს მიცეს ბინა ზღვაზე დიდი მადლობა. მე მადლობას მეც ვერაფერს ვეტყვიდი ამ მთავრობის. მოძრაობა ვიზრუნოთ ერთმანეთზე ფარგლებში პროდუქტი დაურიგდათ სოციალურად დაუცველ კატეგორიებს. მეორე მსოფლიო ომის ინვალიდებსა და ვეტერანებს, აფხაზეთის ომის პირველი და მეორე ჯგუფის ინვალიდებს, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე არასრულწლოვანებს, ლეიკემიით დაავადებულ და ობოლ ბავშვებს, მრავალშვილიან და ეთნიკურად აფხაზ ოჯახებს, ხანდაზმულებსა და ომში შვილდაღუპულ დედებს.
აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მეთაურის ზუგდიდში მცხოვრებ ომის ვეტერანებსა და ახალ რაიონში დევნილთა ჩასახლებას ესტუმრა და საშობაო ნობათი გადასცა. საქველმოქმედო აქცია ვიზრუნოთ ერთმანეთზე ფარგლებში ვახტანგ ყოლბაიამ და მთავრობის სხვა წევრებმა ნუცუბიძის პლატოზე კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებს შობა ახალი წელი მიულოცეს და სადღესასწაულო ნობათებიც დაურიგეს. წარმატებული და ლიდერი კომპანიების დაჯილდოების ცერემონიალი ქართული ბრენდის დღე 2016 სასტუმროში ბილთმორ თბილისი გაიმართა. ეროვნული ბრენდების დაჯილდოება წელს უკვე მე-14 შედგა და მისი ორგანიზატორი ტრადიციულად საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილი იყო. სხვა საინფორმაციო საშუალებებთან ერთად პროექტის მხარდამჭერთა შორის ჩვენი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრი გახლდათ. ლიდერი, რეპუტაცია და ნდობა, წარმატებული ახალი ქართული ბრენდი, ბრენდ პერსონა, წარმატებული ტელეპროექტი პრიზები სწორედ ამ ნომინაციებში გაიცა. წლის წარმატებული ტელეპროექტის ნომინაციაში გამარჯვებულები ეკა ხოფერია-შოუ და საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემა ოჯახის ექიმი გახდნენ. წარმატებულ ინტერმედია პროექტად ამბებიჯი დასახელდა. ისტორიული ბრენდი საქართველოს რკინიგზა, ბრენდ პერსონა კი რობერტ სტურუა გახდა. გამარჯვებული ძალიან გამეხარდა. ისრაელიდან ძალიან კარგი საჩუქარი იყო, მაგრამ მე ვთქვი ბოლოში რომ დამბრენდეს. ბედნიერად იყავით, თავარია იყო ჯამრთელი და ბედნიერი და ცოტა ფულიც ჰქონდეთ. მინდა წარმატება ვუსურვო ხალხს, ვინც რაღაც ახალს აკეთებს თავისი ერისთვის. ღონისძიებაზე სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ. ცნობილი მოცეკვავე ომარ მხეიძე ქართულ კულტურაში შეტანილი წვლილისათვის დაჯილდოვდა. ქართულ კულტურულ ცხოვრებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრს და ვახტანგ კახიძეს პრიზი გადაეცათ. ახალი წარმატებული ბრენდის ნომინაციაში გამარჯვებულთა შორის სტუდია სალონი ატელიე 27 დასახელდა, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი და არტ-დირექტორი აფხაზეთის მკვიდრი ქეთი ლაკერბაიაა. დამაჯილდოვეს როგორც ახალი ქართული წარმატებული ბრენდი წლის და ანუ ატელიე 27 როგორც ბრენდი შედგა და მიიღო ჯილდო. ესეთი საპასუხისმგებლო მინდა ვთქვა. ყველა ქალბატონს მინდა მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ ჩათვალეს, რომ ეს ჯილდო გვეკუთვნოდა. ქართული ბრენდის დღე 2016 დაჯილდოების ცერემონიალზე სასტუმრო ბილთმორ თბილისის ფოიეში ცნობილი კომპანიების პროდუქციათა შორის წარმოდგენილი იყო აფხაზეთის მკვიდრის კალიგრაფ ლეილა ბაღბაიას ნამუშევრებიც, რომლებიც არაერთ საერთაშორისო და საქველმოქმედო ღონისძიებებზეც იყო გამოფენილი. უკვე მეორე წელია ვღებულობ მონაწილეობას ქართული ბრენდის დღეზე და მე წარმოვადგენ აფხაზეთს, ჩემი ნამუშევრების გამოფენა არის წარმოდგენილი. როგორც ორგანიზატორები აღნიშნავენ, პროექტი წარმოადგენს ქართულ ბრენდებს მათი განვითარების ყველა ეტაპზე და მისი მიზანია ქართული ბრენდების პოპულარიზაცია შიდა და გარე ბაზარზე. პროექტის არსებობის მანძილზე 500-ზე მეტი კომპანია დაჯილდოვდა. მე მინდა ყველა ქართულ ბრენდს მიულოცო დღევანდელი დღე, დღევანდელი გამარჯვება. ამ პროექტის ფარგლებში შესაძლებელია მათი ყველა ეტაპზე წარმოჩენა და რა თქმა უნდა, ქართული ბრენდები არა მხოლოდ ამ შემთხვევაში წარმოადგენენ საქართველოს ეკონომიკას, არამედ მოიცავს ქართული ბრენდის დღე, შოუ ბიზნესს, ხელოვნებას, კულტურას. ეს პროექტი არის 14 წლის უკვე გაამართლა პროექტმა. მანანა გეგიძე და გუჯა მარღია არა მარტო როგორც სამსაღამოს ორგანიზატორები, როგორც პიროვნებები არიან უნიჭიერესი ხალხი. აქ ეს მარტო დაჯილდოება ხომ არ არის. მოდის ხალხი, რომელსაც ყოველ დღე ესმის, რომ არც ერთი ქარხანა არ მუშაობს. არც ერთი საწარმოო არ არის, არც ერთი კომპანია არ არის. და ამ დროს აქ ვიგებთ, რომ 300 კომპანია მონაწილეობდა იმისათვის, რომ გამარჯვებისთვის მიეღწია. ჩვენ აქ ხედავთ იმ ადამიანებს, რომლებიც იმსახურებენ საქართველოს ბრენდის წოდებას. დღეს რობიკო სტურუა გახდა ბრენდი 2016 წლის. მე მიხარია, რომ 2014 წლის ბრენდი მეც ვიყავი და ხალხთა შორის იყო ლეილა აბაშიძე და ჩემთვის ლეილა აბაშიძის გვერდში ყოფნა ეს იყო დიდი ბედნიერება და წარმატება. ეს კი საბავშვო ანსამბლ გვირილას აღსაზრდელები არიან, რომლებმაც წარმატებული საბავშვო ანსამბლის პრიზი დაიმსახურეს.
საქართველოს პირველი ტელევიზია იუბილარია. საქართველოში ტელემაუწყებლობის დაწყებიდან 60 წლის იუბილეს საზეიმო ვითარებაში აღინიშნა. ვირფასო მეგობრებო, ნება მიგოძეს ტელეხედვის სტუდიის ახალგაზრდა კოლექტივის სახელით მოგილოცოთ ახალი წელი. 60 წლის წინ 30 დეკემბერს საქართველოს ტელევიზიამ მაუწყებლობა ფუნიკული ორი სტუდიიდან დაიწყო. პირველ გადაცემას ახალგაზრდა დიქტორები ლია მიქაძე და ალექსანდრა მაჭავარიანი უძღვებოდნენ. პირველი საინფორმაციო გამოშვება 1968 წელს მოამბის სახელწოდებით გავიდა ეთერში. მას შემდეგ გამოშვებას სახელი რამდენჯერმე შეეცვალა. ერქვა მაცნე, მთავარი, თუმცა დროს მხოლოდ მოამბემ გაუძლო. დროსთან ერთად იხვეწებოდა და ფართოვდებოდა პირველი ქართული არხი. წლების განმავლობაში იცვლებოდა ლოგო, შეფუთვა, სტუდიები, იზრდებოდა და ვითარდებოდა გადაცემები, პროგრამები და ტელესახეები ერთმანეთს ცვლიდნენ. ეროვნული, თავისთავადი, ყველასაგან გამორჩეული ტელევიზია. პირველი ქართული არხი მუდმივად იყო ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური და საზოგადოებრივი მოვლენების მემატიანე. მე-20 საუკუნის ბოლოს პოლიტიკური მოვლენები, სამოქალაქო დაპირისპირება და ქვეყნის რეგიონებში განვითარებული ტრაგიკული მოვლენები ტელევიზიის მუშაობაზეც აისახა. ამის დასტურია ის კეთილინება, რომელიც ჯერ კიდევ 1993 წელს გამოხატა საქართველოს ტელევიზიამ აფხაზეთის დევნილი ტელერადიო კომპანიის მიმართ და მისი საეთერო ბადე აფხაზეთის ტელევიზიისა და აფხაზეთის რადიოს გადაცემებსაც დაეთმო. აფხაზეთი და სამაჩაბლო, პრობლემები და მათი მოგვარების გზები. ბოლო 2 წელია საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის მიერ მომზადებული გადაცემა აფხაზეთის სახელით გადის. რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს ქართული ტელევიზიის ისტორიას მუდმივად შემორჩება წამყვანთა ლეგენდარული თაობა, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს საზოგადოებრივ მაუწყებელს. 30 დეკემბერს ქართული ტელევიზიის 60 წლის იუბილე საზეიმო ვითარებაში აღინიშნა. მადლობა ერთგულებისთვის ასეთი წარწერით ტელევიზიის ფოიეში 12 ცნობილი წამყვანის სახელობითი სიმბოლოები გაიხსნა. ლია მიქაძე, ალექსანდრა მაჭავარიანი, ჯულიეტა ვაშაყმაძე, ჟანეტა არჩვაძე, მანანა მაჩაბელი, თინამ გალუბლიშვილი, ირინა მათიაშვილი, ირმა გურიელი, დონარა კინწურაშვილი, თენგიზ ნათაძე, ნუგზარ ჯუღელი, დავით სოკოლოვი. ამ ჟესტით საზოგადოებრივმა მაუწყებელმა კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა ამ ადამიანებს ფასდაუდებელი შრომისთვის, რომელიც გასწიეს ტელევიზიის დაარსებისა და განვითარების საქმეში. საიუბილეო შეხვედრაზე კი მოქმედ და ყოფილ თანამშრომლებს სიმბოლური საჩუქრები და საპატიო სიგელები ახალი თაობის ტელეწამყვანებმა გადასცეს. მარტო ტელევიზიის ზეიმი კი არ არის, ეს არის მთელი ჩვენი ქვეყნის ზეიმი. გესმით ხალხო? 60 წლის წინ გაიხსნა ტელევიზია. მე იყო არაჩვეულებრივი კოლექტივი. ისეთი საყვარელი ხალხი მხვდება, რაც მოვედი კარებიდან დაწყებული. გულში, სულში ჩასახუტებელი ხალხი. ბედნიერი ვარ, მართლა ბედნიერი ვარ, რომ აი აქ მოვედი. ეს ჩემი ერთ-ერთი სახლი იყო. აქ მუშაობდი. სხვათა შორის ხშირად მეკითხებიან რა არის თქვენთვის ტელევიზია. ჩემთვის ტელევიზია აი ლექსიკონში ძალიან დიდხანს ვეძებე და ვერ მიპოვე ის სიტყვა რა არის ჩემთვის ტელევიზია. 40 წელი ეკრანზე. 40 წელი. არაჩვეულებრივი გარემოა, ეს არის ჩვენი მშობლიური გარემო, ატმოსფერო შესანიშნავი სასიამოვნო დღე, ჩვენ აქ გავიზარდეთ, დავოსტატდით. აქ იყო ჩვენი იმედი, სიყვარული, წარმატება, ყველაფერი აქ იყო. ისე რომ დიდი მადლობა რომ გაგვიხსენეთ. ეს არის ერთგვარი აღიარება. გილოცავთ ყველას გისურვებთ ბედნიერებას, სიყვეს, მშვიდობას, სიხარული, ბევრი სიხარული ქვეყანაზე. ეს ჩემია, ესეც ნახევრად ჩემია. დღეს მართლა საოცარი დღეა. დღეს არის ჩვენი დაბადების დღე. და მე მინდა რომ ჩვენ კიდევ ცოტა ხანი მაინც ვიცოცხლოთ, რომ 70 წელი რო შეუსრულდეს ტელევიზიას ძალიან მინდა რომ მანამდეც ვიყოთ ამ ქვეყნად. გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერებას, გახარებას, ყოველივე სიკეთეს გისურვებთ. აი როგორც ჩვენ ვიყავ, ჩვენი საქმიანობა თვითონ
მათგანს, თითოეულ მომუშავეს ასევე უნდა უყვარდეს თავისი საქმე და მაშინ წარმატებებს მიაღწევენ. ჩვენი ტელევიზია სხვათა შორის ორ საბჭოთა სივრცეში ერთ-ერთი საუკეთესო ტელევიზია. იმდენად მიყვარს აფხაზეთი, იმდენად რომ მეტირება ძალიან ამაღელვებელია ჩემთვის. სულ იმას ვფიქრობ, რომ ისე არ მოკვდე, რომ გაერთიანებული საქართველო დაარღვევო. საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო. 14 წლის შემდეგ ისევ წამყვანის ამპლუაში მოგესალმებით. იმ დღეს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მაყურებელს მოამბის განსხვავებული საიუბილეო გადაცემა შესთავაზა. გასული კვირა საქართველოს პირველი ტელევიზიის ცხოვრებაში კიდევ იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ სამეურვეო საბჭომ ახალი გენერალური დირექტორი აირჩია. საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი ვასილ მაღლაფერიძე გახდა. თინათინ ბერძენიშვილთან ხმების გაყოფის შემდეგ მეორე ტურის განმეორებითი კენჭისყრა გახდა საჭირო, რის შედეგადაც ვასილ მაღლაფერიძემ 8-დან 6 ხმა მიიღო. ახალი დირექტორი ვასილ მაღლაფერიძე საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი, ეწეოდა სამეცნიერო საქმიანობას, იყო რამდენიმე გაზეთის ხელმძღვანელი. მუშაობდა არაერთ ტელევიზიაში. მეცხრე არხზე დირექტორის მოადგილის თანამდებობას იკავებდა და ამავე არხზე საავტორო გადაცემა კონსილიუმს უძღვებოდა. ბოლო დროს ტელეკომპანია GDS-ზე გადაცემა 20-30-ის გენერალურ პროდიუსერად მუშაობდა. იყო 2 მოწვევის პარლამენტარი 1999-2008 წლებში. საკანონმდებლო ორგანოში მუშაობის დროს ერთ-ერთ მნიშვნელოვან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთა საპარლამენტო კომისიას ხელმძღვანელობდა. ჩვენ კიდევ ერთხელ ულოცავთ საქართველოს მთავარ ტელევიზიას იუბილეს და ახალ დირექტორს ვასილ მაღლაფერიძეს ამ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე არჩევას, რომლისთვისაც როგორც თავად ამბობს, გრძელვადიანი სამოქმედო გეგმის გაწერა, სანდოობის გაზრდა და საზოგადოებრივი მაუწყებლის მედია ბაზარზე ერთ-ერთ მთავარ მოთამაშედ გადაქცევაა მთავარი. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ ახალარჩეულ დირექტორსა და კოლეგებს. ვჯერა რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ხირსეულად გააგრძელებს თავის პროფესიონალურ საქმიანობას და კვლავაც იქნება თავისუფალი სიტყვის სადარაჯოზე. ვალერი არქანიას სახელობის არტ-გალერეაში საახალწლო ნაძვის ზეიმი, საახალწლო ზღაპარი გაიმართა. კონცერტის იდეის ავტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი სოხუმის დიმიტრი არაყიშვილის სახელობის მუსიკალური სასწავლებლის დირექტორი დავით ოკუჯავა იყო. მონაწილეებს და დამსწრებნელ ბავშვებს საახალწლო საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურისა და განათლების სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა. აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით და აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით სოხუმის დიმიტრის არაყიშვილის სახელობის მუსიკალური სასწავლებელი წარმოადგენს მიუზიკს საახალწლო ზღაპარი. დღეს ძალიან ამაღლებული განწყობა ვალერი არქანიას სახელობის არტ-გალერეაში. აქ არიან არაჩვეულებრივი ბავშვები, რომლებიც განსაკუთრებულად ზეიმობენ 2017 წლის მობრძანებას. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულიად საქართველოს მიულოცოთ 2017 წელი. ესეთი ლამაზი, ბედნიერი, განათებული, გაბრწყინებული და რაც მთავარია სიყვარულით ახსავსა წელი ყოფილიყოს ჩვენთვის, სრულიად საქართველოსთვის და ჩვენი პატარებისთვის. შობა ახალწელს ულოცავ ყველას, სრულიად საქართველოს, უსურვებ ბედნიერებას, ყველას წინსვლას, წარმატებებს და რა ვიცი ყოფილიყოს ეს წელი, ხვალვის, ბარაქის, მშვიდობიანი წელი ყოფილიყოს. ულოცავ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მყოფ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს დებს, ძმებს, აფხაზებს, ოსებს და ყოფილიყოს მთლიანობის, ერთიანობის, გაერთიანების საწინდარი 2017 წელი. მე მინდა ჩემი ოჯახი კარგად იყოს. მე მინდა თოვლის ბაბუა მომიტანოს ბარბი. გილოცავთ ახალ 2017 წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. გილოცავთ ახალ წელს და გისურვებთ ყველას, რომ ეს ახალი წელი თქვენთვის იყოს მშვიდობიანი და ბარაქის მომტანი.
ახალი წელი პოლიტიკაში განსხვავებული დღის წესრიგით დაიწყო. საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სენატორთა დელეგაცია ეწვია. 2016 წელს საქართველოს საგარეო პოლიტიკა ევროკავშირსა და ნატოსთან დაკავშირებული მოლოდინებით, სამომავლო გეგმებითა და სერიოზული შედეგის მიღწევის იმედით იყო აღსავსე. ძირითადი აქცენტები კეთდებოდა სავიზო ლიბერალიზაციისა და შავი ზღვის უსაფრთხოების სტრატეგიის პერსპექტივებზე. საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორის სტატუსს 2016 წელსაც ამერიკის შეერთებული შტატები ინარჩუნებდა. რუსეთი კი კვლავაც განაგრძობდა საოკუპაციო რეჟიმების გამტკიცებასა და საკუთარი ზეგავლენის ბერკეტების გაძლიერებას რეგიონში. საქართველო ისევ მსოფლიო თანამეგობრობისა და წამყვანი ქვეყნების დიპლომატთა ყურადღების ცენტრშია. ამის დასტურია ახალი წლის პირველ დღეს ამერიკელ სენატორთა სამკაციანი ჯგუფის ჯონ მაკეინის, ლინდსი გრემისა და ემი კლობუშარის სტუმრობა საქართველოში. თბილისში ჩამოსვლისთანავე ამერიკელ სენატორთა დელეგაცია გორის რაიონის სოფელ ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან იმყოფებოდა, სადაც რუსეთის ჯარების უკანონო სასაზღვრო პოსტია განთავსებული. დელეგაციის წევრებს სახელმწიფო უსაფრთხოების საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის წარმომადგენლებმა გააცნეს ყველა ის გამოწვევა და საფრთხე, რაც ოკუპირებული ცხინვალის რეგიონიდან მომდინარეობს. გარდა ამისა, ქართულმა მხარემ ამერიკელ სენატორთა ჯგუფს ის პრობლემებიც გააცნო, რასაც მავთულხლართები და სხვა ხელოვნური ბარიერები უქმნის ადგილობრივ მოსახლეობას. რუსეთის აგრესიის შედეგად იძულებით ადგილნაცვალ პირებს, რომლებსაც დაენგრა ცხოვრება, უფლება აქვთ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებს დაუბრუნდნენ. ჩვენ ვიმუშავებთ ამ კუთხით, რათა გავაგრძელოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა. სენატორებმა დღეს საკუთარი თვალით ნახეს ის საქართველოს მოქალაქე, რომელიც სწორედაც უკანონოდ აღმართული მავთულხლართების შედეგად ოკუპაციის ხაზს მიიღმა და ზოგადად იზოლაციაში მოექცა. ცხადია, მსგავსი ტიპის ვიზიტები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან სწორედაც ყველაზე მოხსენებული პრობლემის თუ გამოწვევების მოგვარება მათი უშუალოდ და მთლიან საერთაშორისო თანამეგობრობის უშუალო მონაწილეობით არის შესაძლებელი. დღეს აქ რომ მოხვალ, ეს იმას ნიშნავს, თუ რაოდენ დიდი მხარდამჭერი ხარ შენ ამ ქვეყნის. როგორ გიყვარს ქვეყანა, როგორ ვერ ჩიუდგეხარ მას, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის უსაფრთხოება, ამ ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, ამ ქვეყნის ინტეგრაციული პროცესები შენთვის. ამიტომ მე მინდა ჯონ მაკეინს და არა მხოლოდ მას მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენ ამერიკელ მეგობარს აქ ვიზიტისთვის. საოკუპაციო ზოლის მონახულების შემდეგ ამერიკელი სენატორები პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პრეზიდენტს, საგარეო საქმეთა მინისტრსა და ოპოზიციის წარმომადგენლებსაც შეხვდნენ. საუბარი შეეხო საქართველოს უსაფრთხოების, საქართველო-ამერიკას შორის ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებს. გიორგი მარგველაშვილმა ამერიკელ სენატორებს მადლობა გადაუხადა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისა და ვიზიტის ფარგლებში საოკუპაციო ხაზთან სტუმრობის გამო. საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ამერიკელ სენატორთა ჯგუფი კრწანისის სამხედრო სასწავლო ცენტრს ეწვია, სადაც მათ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ უმასპინძლა. ბაზაზე ქართველი და ამერიკელი სამხედროები ერთობლივ წვრთნებს გადიან. ჯონ მაკეინმა ამერიკელ კოლეგებთან ერთად ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და საქართველო-ამერიკას შორის სამხედრო თანამშრომლობის გაძლიერების პერსპექტივებზეც ისაუბრა. 2017 წელს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს $48 მილიონ გამოუყოფს. ეს დახმარება ყოველწლიურად გაიზრდება $20 მილიონი და მისი მიზანია საქართველოს შეიარაღებული ძალების ნატო სტანდარტებზე გადაყვანა. ჩვენ აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ ჩვენი მხარდაჭერა და პატივისცემა გამოვხატოთ ქართველი და ჩვენი სამხედროების მიმართ, რომლებიც ერთობლივად იცავენ რეგიონის უსაფრთხოებას. ვლადიმერ პუტინმა მოახდინა საქართველოს ნაწილის ანექსია, მაგრამ რუსული ჯარები აუცილებლად დატოვებენ საქართველოს და საქართველო გახდება ერთიანი და თავისუფალი ქვეყანა. ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური მიზნები და მიზნების განხორციელებას უკვე წელს შეუდგებით. კერძოდ სურს რომ მაქსიმალურად მეტი ინვესტიციები ჩაიდოს შესაბამისი საბრძოლო საწვრთნელი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, სათანადო აღჭურვილობისთვის და ის რეფორმები, რომელიც უკვე ინტენსიურად მიმდინარეობს თავდაცვის უწყების ფარგლებში, მიმართულია სწორედ იმისკენ, რომ ჩვენი ქვეყანა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერით უფრო თავსებადი გახდეს ნატოსთან. ამერიკელმა სენატორებმა თბილისში ვიზიტის დროს ძალიან ბევრჯერ ახსენეს რუსეთის პრეზიდენტი. აღინიშნა, რომ ვაშინგტონი მოსკოვთან კომპრომისზე არ წავა და რომ არ გადაიხედება ყირიმის ანექსიის კვალდაკვალ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები.
ჩვენი მთავარი გზავნილია 2017 წელს, რაც შეიძლება მეტი და მეტი სამხედრო მხარდაჭერა საქართველოს, მეტი ეკონომიკური ინტეგრაცია, უფრო მეტი რეაგირება მოვახდინოთ რუსეთის ქმედებების მიმართ. დროა პუტინმა გაიგოს, რომ მსოფლიომ საკმარისზე მეტი ნახა. საქართველოს ცენტრალური ფიგურაა და მან გადაწყვიტა იყოს თავისუფალი. რუსეთი ცდილობს დააკნინოს დემოკრატია მთელ მსოფლიოში. ახლა დადგა რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების დრო. ის მკაცრად უნდა შეეხოს პუტინს, მის ენერგო სექტორსა და საბანკო სექტორს. 2017 წელი შეტევის წელია. ჩვენ ვაცნობიერებთ, რას ვწირავთ, თუ კი არ შევეწინააღმდეგებით რუსეთს. ასე რომ ამერიკის ახალი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ინაუგურაციის წინ საქართველოში დიდი ინტერესი გამოიწვია სენატორთა ვიზიტმა. ხელისუფლება და ოპოზიციაც საუბრობს მის დადებით მნიშვნელობაზე. გავლენიანი ამერიკელი კანონმდებლების მიერ ბოლო დღეებში გაკეთებული განცხადებები ცხადყოფს, რომ ვაშინგტონი არც ახალი ადმინისტრაციის პირობებში შეეგუება რუსეთის აგრესიულ და დესტრუქციულ პოლიტიკას და ამერიკა არ მიატოვებს თავის პარტნიორებს რუსეთის სამეზობლოში. ამ მომენტში ასეთი რანგის პოლიტიკოსების ჩამოსვლა და მათგან მოსმენა, რომ გრძელდება საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებული სტრატეგიული ურთიერთობა, რომ გრძელდება ამერიკის მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი ნატოში გაწევრიანების მიმართ, რომ გრძელდება ამერიკის მხარდაჭერა ქართული დემოკრატიის მიმართ. დღევანდელ დღეს გარდამავალ პერიოდში, როდესაც ამერიკის ახალი ადმინისტრაცია ემზადება ოფისში შესასვლელად, აი ამ დროს ასეთი ვიზიტი უაღრესად მნიშვნელოვანია და ხაზგასმა იმაზე, რომ საქართველო არის ის სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც ძალიან ღირებულია, ძალიან მნიშვნელოვანია შეერთებული შტატებისთვის და დღევანდელ შეხვედრაზე განხილული იქნა ის კონკრეტული ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგეს აი ამ თანამშრომლობის გასაძლიერებლად. საქართველომ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა ადამიანის უფლების, დემოკრატიის, კანონის უზენაესობის კუთხით. საქართველო არის სტაბილური ქვეყანა რეგიონში და ის იმსახურებს თანამშრომლობას მის სტრატეგიულ პარტნიორთან. სწორედ ეს საკითხები იყო განხილული ვიზიტის დროს და ჩვენ შევთანხმდით მომავალ მჭიდრო თანამშრომლობაზე, მათ შორის საქართველოს ახალარჩეულ პარლამენტსა და ახალარჩეულ კონგრესს შორის, რა თქმა უნდა, ახალ ადმინისტრაციასთან, მას შემდეგ, როდესაც მოხდება უკვე პრეზიდენტის ინაუგურაცია და ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის წლები გველოდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო შობა ახალი წელი გურამ ყურაშვილის სახელობის აფხაზეთის კაპელას სახელით მინდა უსურვო ყოველივე საუკეთესო, უკეთესი წელი და ყოველი წელი იყოს უფრო უკეთესი, რადგან ძალიან ჭირდება ეს ჩვენს ქვეყანას. იმედი მაქვს ღვთისწყალობით ასეც იქნება.
ყველას მინდა მიულოცო ახალი წელი, მინდა რომ ეს წელი იყოს მშვიდობიანი, წარმატებული, კეთილდღეობის მომტანი ყველა ოჯახისათვის საქართველოში. მინდა განსაკუთრებით მიულოცო ყველა ადამიანს, რომელიც ცხოვრობს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, რომლებიც ცხოვრობენ გამყოფი ხაზების, მავთულხლართების სიახლოვეს, ორივე მხარეს, იმიტომ რომ ამ ადამიანებს განსაკუთრებული გამოწვევები აქვთ დღეს და მინდა მიულოცო განსაკუთრებით ასევე ჩვენს დევნილ მოსახლეობას, რომელთა უფლებებისთვის, დაბრუნების უფლებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენი სახელმწიფო გააგრძელებს აუცილებლად მუშაობას. კიდევ ერთხელ გილოცავთ, სიკეთე, ბედნიერება, სიხარული მინდა გისურვოთ ყველას გულწრფელად და დიდი მადლობა თქვენ ასევე, რომ ასე ერთგულად ემსახურებით მშვიდობის და კონფლიქტის მოგვარების საქმე ჟურნალისტური საქმიანობით. ნაზენორღან ბასტახთა ნოგალზე ხურზახვათ ნოგალზე ბარაგ მუნთავ ჯაბა ხენანიზე შევიშო შტერხშო ზაღათ შტერხშო დუნიის კანაკშო ხოლო ხოთარ ხურჯინად მაჯაბაღჯინად და ხასსათ ხო რაგურამ ბასტან ვა შორდან ვა ყაბულთან ვა ნიორჯთან შტარით დაგმ საბრჯინოთ კასე ხურჯინადომ კასაიუ ნოშიოს ჯაბა ხეფინბალათ მა იულ და იუმა ჯაბა ხე ნანიზაი ნამოშტაი ნოგადარ ხუთხუ ნოგალზე ხურზახვათ Хатырсту апсуа. Апсны кун хапсуа зеке. Апсны хогны йогге апсуа шезеке. Ишидс нхулы дашыбсчыз. Агобзеран чешитай. Анчаш ихчай. Хигатсара шмазай. Ачар залашара. Ацара цара. Обасан чефни қалан чешитай. Шукух шубшезеке. Анчефни қалозар. Яй уашыпса. Айналара. Айго айбзайбара. Анчеқайзон чеқайзай. Акырче апсуа хабжо. Избанзар саренстохо.
აინო ყასარასებს ადგილ აფსნაშყოს ლერასახა იშუდეს ნუჰელოით აშოქშტრას აგურღერა აგობზერან ჩეშზანიკაი ჩანაბზილოშნეაი ანჩადა ხულაფშაით აფსნი აფსოარეზიკა ცუროდეს მუდამ როგორც მწყურია მთების ქედების ბროლის ნაჟური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ცხოვრდეს მუდამ როგორც მესხეთი ცხოვრდეს მუდამ როგორც ისპირი ჩემი ზღვის პირი შავი მერცხლები ჩემი უსაზღვრო შავი ზღვის პირი ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ზღვაზე ცახცახი ზედა ძურვილი და მისი ჩასვლა და აღსასრული მეც ამ ტკივილით მეც ამ წყურვილით გულავაც მეხილოს ცაფხაზური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური ქცეული სიზმრად დიოსკურია ქცეული სიზმრად ცაფხაზური კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩობა ახალ წელს და შეგახსენებთ, რომ გადაცემა აფხაზეთს აფხაზურ ენაზე ნახავთ 3 შაბათს დილის 10 საათზე. მე კი ამით გემშვიდობებით. ნახვამდის.